Problema ჩვენ გაქვთ რომ წყალი არ აგვაქვს ბუდმივი. სამ შაბათს აძლევენ წყალი, ხუთ შაბათს კვირას. ხან აძლევენ 10 საათზე, ხან 11 საათზე, სამ საათზე უკვე წყალი შეწყდება. მიზეზი რა არის, არავინ არ იცის. ფული ვიხდით, გიბატონო. მომეცით წყალი. მაშინ მე არ ვიხდი, უკვე იმ თვეს არ გადავიხადე. მეოთხარი მომეცით ნორმალური წყალი, გიბატონო, მე გადავიხდი ფორსა. მანამდე ვიხდიდი, ეხლა არ ვიხდი უკვე, ვсё. სადაც გინდა წავიდე, არ გადავიხადე. მანამ წყალი არ იყოს ნორმალური. საიდან მოდის ეს წყალი? ის რკინიგზიდან შეერთეს ქუჩაზე აქამდე. აქედან იქით ის სოფლის წყალი მოდის იქედან. მეორე ვადაკაჩკიდან აკაჩავენ. იმათი საღამოამდე წყალია. დილის 5-6 საათიდან საღამოს 7 საათამდე წყალი აქვს. აქედან ზიდავს წყალი ხანდახან ჩვენ. იმათ ყოველდღე წყალი აქვს და იხდიან იმდენს და თქვენს? კი, როგორ ისინი იხდიან, ისე ჩვენა. როგორ იქნება, ასე როდამდე უნდა იყოს ეს რომელი ქვეყანაში ცხოვრობ? აქამდე მოდის სოფლის წყალი, აქედან მოდის. აქ მოწრეს. აქ ზაგუშკა გააკეთე. აქედან მოსული წყალი აქამდე მოდის. ჩვენი მოდის იქედან. კი, გიძიდა მოდის ჩვენი. აქამდე ზაგრუშკა გააკეთეს. ზაგრუშკა ეს აქედან. სოფლის ექსი დრე პასტანია ის იქა. იმათი წყალი კი პასტანია მოდის კვირაში ორი დღე მოდის, ორი დღე. როგორ შეიძლება ერთი თვის ფული აიღებს? დილიდან საღამოამდე. ჩვენი 10 საათზე, 11 საათზე აძლევენ, 3 საათზე უკვე წყალი აღარ არის. იმასა ის ან მოთხრან კიდევ ისა შეერთო. ეს რა წლის პრობლემა აქვთ გასავლელი წლის. ა ჩვენს ვიმართო რკინიგზის ხაზზე და წყალი მოიწოდება გრაფიკითო. საიმერლოში და წერეთელში, სხვაგვარად კერეთის თემში, დიდი ხნის განმავლობაში არ იყო საწმელი წყალი, ჩვენ შევძელით გასულ წელს. გადაგვეყვანა 24 წლის მომარაგებას 30 საათიან წლის მომარაგებაზე საიმერლოს და წერეთის ნაწილი, ხოლო ყოველდღურ წყლის მომარაგებაზე მთლიანად თემი. და მათ შორის ის დასახლება, რომელიც თქვენზეა, მირზოკა. დღესდღეობით ახლა ზაფხულის პერიოდში ახლა იღებენ რამოდენიმე კვირაში რამოდენიმე დღით. მაგრამ ამაზე მიდის მუშაობა, რამოდენიმე ესე იგი სექტემბრის ბოლოს ესენი ჩაჯდებიან იმ გრაფიკში. ახლა ამ წუთში მე შემიძლია გამოვხატოთ და გაჩვენოთ რომ მიმდინარეობს სამუშაოები ამ წყლის მომარაგების გაუმჯობესების მიზნით. ეს დამუშავება დასრულდება აგვისტოს ბოლოს და სექტემბრიდან ჩაერთება. როგორც დარარჩენი, ასე ვთქვათ, თემის მოსახლეობა, ისე მიიღებს მიზოყის დასახლებაც, ექნება ყოველდღიური წყალმომარაგება სექტემბრიდან და ჩვენ ფიქრობთ წლის ბოლომდე უკვე 24 საათიან წყლის მომარაგება. რა შეიძლება მათ გადასახადს შესაბამისად ჩვენ ვერ დავაყენებთ მანამდე, ასე ვთქვათ, რიცხველებს, სანამ არ იქნება საბოლოოდ მოგვარებული წყლის მიწოდება. შესაბამისად დაიწყება თელთემში რიცხველების დაყენება, მათ შორის ამ დასახლებაში და ამის შემდეგ გადაიხდიან ხარჯვით, როგორც დახარჯვის და მიხედვით, მაგრამ მე გეტყვით, რომ მეტი გადასახადი მოუწევთ, როცა იმათ რიცხველები დაუგენდებათ, იმიტომ რომ ფაქტურად ბიზნესის მოსახლეობის დიდი ნაწილი არ ასასმელად წლად, არამედ საწყავად წლად, მაგრამ სამათ და მე თუ არ ყოფილი. მოთელი დრემოდი და ახალ დღის 10 საათიდან შუა და 5 საათამდე